ჩვენი სტუმარია სამების ლავრი სივერიის სკოლა წმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური გიორგი კალანდია, რომელმაც ჟესტების ენა ისწავლა, რათა სმენა დაქვეითებულ ადამიანებთან ღვთის სიტყვა მიეტანა. დიდი მშვიდობისა, მამა გიორგი, ძალიან დიდი მადლობა გადაცემა შესაძლებლობის. მოგესალმებით. მადლობა თქვენი დროისთვის. მადლობა თქვენ. დავიწყოთ ზოგადად იდეით, საიდან წამოვიდა ეს იდეა სმენა დაქვეითებულ ადამიანებთან თქვენი ყოფნის და მუშაობის, ასე რომ ვთქვით. Dausvamt, zgavsi kitho da mipikria me amastan dakavshirebit. Magram ai dges minda vtkva ro tsqaro inspiratsiis ari aigo ramats mimiqvana am azramde ro ai sazogadoeba agumechina. Protsa seminariash vstavlobdi mesame kurze upe seminaris mesame kurze dadga saqiroeba imisa ro gvepikra ra sakitqze davitsavdit sa diplomas. Nașrom mi-a icnebodam. Da, am o drăguță, nu, mașina ca ușa pare bună. Antolismul pare să dau jachet pe zda. Sunt conda complexe, uțodinaropis. Dar de vreaga ce e curat, ar fi uțodit. Și se te adamia și eu arce, romelic, goniri adamia ni adalienda. Și se vreaga ce e storat. Da, e sa adamia ni urtiertobis dros, nu raga ce e vicurat, mi-e bune bodoroșen. Mogihteboda qruda munji. Așa e. Da, sunt interesant. Anu, misgan țamovita, ești. Nu, bă, ești. Rogi, picre, aș care de sigur inspirații, scar, ho, anu, este ștagone bisero, me gamic, ta azri, e sad de mine, bi, real, od martla, sadarie, sadim copie, nu, e roca, cu tema asta, mi-e vedit, ro, damecera, e da, e scruie, bi, roca, ahsene, pa, sadarie, mi sad de mine, bi, minus eu, ne vidim. David, cred că e mult am sazgat de bis, scolis, armoacine, desgarimo. Da, e honda, aunișnoro, mașina arvitsa, dacă terminologie e zusta, da, stora, dar arvitsa, da, e simunge, arșeile, băgam, e ca un crustan, nu te vid. Doar e simunge, e ararie. Sineam, e un ciun guax, e cu rema, e un ciun munge, e un salvar, e un salvar. Nu, ca trebuie să zvici, da, amas, arvitsa, ne vdos, o să-ți tohoru, e argamo, e ca nu-s mat, mima, dar azu salvar, e un cuat munge. Întotdeauna cruie, pe ești, nu mai stori porba. Mașina a omocinit, pe relic și școala a omocinit. Nu școala, s-a dat să zbau și pe Dadian, ora smesame școlaris, dar în idei și Paulut Migvires, ideea gavatsanit mat, utharit robindu de gesturi în șestava, dar că surdarul meri momoval și utirtovam conudam s-a zbat de vastan, თვითონ ეს ღვთის სიტყვის მიტანა მათთან ეს ძალიან მნიშვნელოვანია და თუ ხდებოდა ესეთი რამე, ეს არ ვიცოდი და ამით დავინტერესდი და აღმოჩნდა რომ კი არიან სასრული პირები რომელთან მათთან მიდიან, მაგრამ ეს ბარიერი, ენის ბარიერი იყო, არ იყო ესეთი სასრული პირები რომელთან შეეძლო რომ შეესწორ ენაზე მეტყველა. Შემდგომ ეს იდეა უკვე გავაცანია, თქვა უნდა, სასულიერო სემინარი აკადემიის იმ გარემოს, სადაც უნდა სადიპლომო უნდა დამეცვა. Dedi თანადგომა გამოიჩინა ჩემი ხელმძღვანელი მე უკვე თემის იყო არქიდიაკონი დემეტრე და პარალელურად ასევე საზოგადოების თავმჯდომარე ამირან ბატატუნაშვილი იყო ხელმძღვანელი ამ თემისა და საკმაოდ დიდი შრომა დაჭირდა ამას რომ გაგვეკეთებინა ის რაც გაკეთდა ეკლესიის წიაღში თუმცა კი თლიანობაში რატომ მინდოდა რომ ეს გამეკეთებია იყო რა უცმინდესის მიმართ ძალიან დიდი მადლიერების გრძნობა. Და რატო? იმ პერიოდში რამოდენიმე წელი გრძელდებოდა, თუ არ ვცდები, რომ უცმინდესი თავისი მოწყალე და სიყვარულით აღსავსებულით ადამიანებს იღებდა უგამოცდოდ. Და რაც გითხარით თავში, რომ ძალიან დიდი ცოდნით არ გამოირჩეოდი, ვერ ჩავაბარი თავის და გამოცდები. Და უგამოცდოდ მიმიღო. Ну, მე რა იქ საკმაოდ რაღაც სირთულეს ქმნიდა, რა თქმა უნდა, ხო, ახლა სასწავლებელში იყო მეორე ცვლა, იყო რაღაც განსაკუთრებული კიდე სწავლის მოთხოვნა და ეს ყველაფერი ვიღაცეებში ქმნიდა აზრს, რომ ეს იყო თუ არა საჭირო. Რამდენად სწორია? Ხო, რამდენად იყო სწორი ეს გადაწყვეტა. ხო, გადაწყვეტა. ყოველს როგორც ყოველთვის აღმოჩნდება ხოლმე, რომ პატრიარქი ბრძენია. Მადლობა ღმერთს, მადლობა ღმერთს ამისთვის და მადლობა იმისთვის, რომ ჩვენ მოგვეცა ამის საშუალება და იმ ადამიანებს, რომლებიც დღეს იქიდან ძალიან ბევრი ღირსეული სასულიერო პირია, რომელიც თავის მოღვაწეობას ეკლესიის წიაღში სწორად აღასრულებს. და მეც ჩემი მხრიდან აი ეს მადლიერების გრძნობა და მადლიერების სურვილი, რომელიც ჰქონდა პატრიარქს მიმართ საქმით გამოევლინა, ამითი
რაღაც ნიათ შევძელი რომ გამეკეთებინენ ამ რომელიც. და მამა გიორგი მე როგორც ვთვი თქვენი ეს გადაწყვეტილება პატრიარქსაც გააცნეს რომ თქვენ გსურდათ გემუშავათ მენა დაქვეითებულ ადამიანებთან და გესწავლა ჯესტური ენა რომ მათ დახმარებოდით. მისი კითხვა ისეთი იყო პირველი რომ თუ ვინმე მყავდა ნათესაობაში ანუ ვინმე თუ იყო ნათესაობაში ესეთი მე ვუთხარი რომ არ ამითქი ნათესავი ესეთი არავინ არ მყავდა რატო იმიტომ რომ მის მოუწმინდესობა ძალიან კარგად იცოდა თუ ნათესაობაში ყავდა ვინმე უფრო მარტივია იმიტომ რომ თუ მშობელი ყავს ან თუნდაც ახლა ნათესავი ყავს ხო იმიტომ მე მსმენი ახლა ისტორიები რომ მოსულანდა რომ მithქვამს რომ ნუ ურთიერთობაში ვიცი ჟესტური ენა აი ცოტა მე ბავშვობაში მეგობარი მყავდა და იმისგან რამოდენიმე ჟესტი ვისწავლე და ეს რაღაცა პრეცედენტი ყოფილა მაგრამ მე არ მქონია მსგავსი შეხება ამ ადამიანებთან მანამდე ეს იყო პირველი შეხება როცა სკოლასთან საზოგადოებასთან ურთიერთობა დაიწყე და ამ საზოგადოებამ და სკოლამ შეძლო ის რომ ჩემში ძალიან დიდი ინტერესი გაიღვიძებინა იმისა რომ მესწავლა ესენა და ამის საჭიროებაც დამინახა რამდენად აუცილებელი იყო ამ საზოგადოებისთვის როგორია სვენა დაქვეითებულების რწმენა და ასე რომ თქვა დამოკიდებულება ეკლესიის მიმართ რამდენად არიან ისინი შემოსული ეკლესიურ ცხოვრებაში საერთოდ მათთვის სახელი ქრისტე არის ძალიან მნიშვნელოვანი ძალიან მნიშვნელოვანია და ამ მნიშვნელოვან სახელს ხშირ შემთხვევაში არასტორადაც იყენებენ სხვადასხვა სექტის წარმომადგენლები როცა ქრისტეს სახელი დასაუბრებიან რო ადამიანს რომელიც არ არის გათვითცნობიერებული ხო რელიგიურ საკითხებში გონია რომ ქრისტესთან მიდის და ამ დროს აღმოჩნდება შეიძლება საერთოდ სექტაში და სექტა რომელიც არის საშუალება ინფორმაციის მიღებისა ინფორმაცია კიდე ამათვის ძალიან აუცილებელია და საჭიროა. სიმწირეს განიცდიან მუდმივად ინფორმაციის მიღების და ამიტომ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. ისე რომ მათთვის არის ეკლესია და არის ეკლესიაში ადამიანი რომელიც მათენაზე საუბრობს, ეს არის უდესი ხარული, ისეთი სითბო რომელიც მათი მხრიდან იგრძნობა, წარმოუდგენელია რიგითი ადამიანისგან იგრძნო, იმიტომ რომ იმათიანი ხარ. ეს იმათიანობა კიდე გამოწვეულია რითია იმ თემში შედიხარ თუ შენ შეგიძლია ჟესტურად საუბარი ძალიან ცოტა რამოდენიმე სიტყვის თქმაც რომ შეგეძლოს უკვე ხარ იმათ რიგში და ანუ შესაბამისად თავიდანვე დიდი სიხარულით მიიღეს ხო რა თქმა უნდა რა თქმა უნდა ჯერ კიდევ სტიქაროსნად მსახურობდით და ეხმარებოდით როგორც შუამავალი თქვა ახსარებს ხო უწმინდესის კუთხევა იყო ესეთი კი ბატონო ახლა კუთხევის გარეშე ამის გაკეთება წარმოუდგენელია როცა კუთხევის გარეშე და მისი უწმინდესობის კუთხევა იყო რომ მე დახმარება გამეწია ესე იგი ახსარების შაბარებაში მოდიოდნენ საუბრობდნენ სასულიერ პირს და ამ საუბარს მე რამდენადაც შესაძლებელი იყო იმ ეტაპისთვის ჩემი ჟესტური ენა საშუალებას მაძლევდა რა თქმა უნდა ცდილობდი ეს მეთარგმნა და გადამეცა მოძღვრისთვის. ო რა თქმა უნდა ეს უკვე ნიშნავდა იმას რომ მათთვის წარმოჩნდა ადამიანი რომელიც მომავალში უკვე მათთან გააზრებული ქონდათ რომ გამოჩნდა ადამიანი რომელიც შეიძლება მომავალში სასულიერო პირი იყოს. აი ეს და ეს იმედი ხო და ალბათ ძალიან დიდი ნუკეში სულთან მომყვებოდნენ მე ჩემი დიაკონობის დიაკონად კურთხევის პერიოდში ვლად კურთხევის პერიოდში ესე იგი სიანში მაკურთხა მეუფე იაკობმა და მახსოვს რომ ის ყრუები როგორი განცდით ელოდებოდნენ ჩემ ლად კურთხევას რომ ა უკვე შენთან შეგვიძლია ხო ახსარება ჩაობა უკვე აღარ გინდა მესამე ადამიანი აღარ არის საჭირო ხო ანუ ჩვენ ხო აქედან მოყოლებული რა ვიცი მეგობრობ და უთიერთობ თქვენმა მეუღლემაც ხომ არის სწავლა ჟესტური ენა ძალიან ისე არის ჩართული მეუღლე სახურებაში მე დავითნეობს ეკლესიაში და არ უჭირს ურთიერთობა. ხა მათ ნუ რა თქმა უნდა სწავლობს, იცის, გააგებინებს, აი ქუჩაში რო შეხვდეს ყრუ მას გააგებინებს მის პიროვნებას და ასევე ისინი არიან კიდე საოცარი მდგომარეობა ყრუებს რომ როცა გრძნობენ რომ შენ არ გესმის მათიენა, იცდილობს რომ ისე აგიხსნას რომ გააგებინოს მას რა ჭირდება. он раткомнда დიდი შრომისა და ზეგი ისეთი რთული გზის გავლით მაგრამ მაინც გაგებინებს რა ჭირდება მას შენი მხრიდან და რა თქმა უნდა ახლა მეუღლეს რომელსაც რა თქმა ისედაც დიდი პასუხისგებლობა აქვს სკოლის დირექტორი აქ და დაკავებულია მაგრამ ამავდროულად იმენად უხარია მანთან ურთიერთობა ხო გეუბნები და ეტაძრში მოდის და მე დავითნებს და მანთან ურთიერთობა მისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია მამა გიორგი რამდენად ადვილად აითვისეთ და რამდენ ხანში ესეც საინტერესოა შესტების ენა მე ვფიქრობ რომ აი ეს ჟესტების ენა რატომღაც ადვილად მოვიდა ჩემამდე ძალიან ადვილად მოვიდა ну პირველი ეტაპი იყო როცა ვფიქრობდი რომ რა კარგად ვიცი აი ესეთი განცდა მქონდა მე მივხვდი რომ მე ვესაუბრები
ეს ჩემი განცდა რომ ეს საუბრები, მაგრამ მათი საუბარი არ მესმისა, ისე როგორც საჭიროა. აი აქ მივხვდი რომ არ იცი ესე იგი. გასაგებია რომ შე რაღაცა ჟესტები იცი, რაღაცა მარაგი გაქვს ლექსიკონის, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. Ამის შემდგომ უკვე განცდა გაჩნდა რომ უფრო მეტი უნდა მესწავლა, უფრო კარგად უნდა მესწავლა და ამ ეტაპისთვისაც არ ვთვლი რომ კარგად ვიცი. ნამდვილად ესეა, კარგად არ ვიცი, მაგრამ ის რომ ჩვენ დღეს ურთიერთობა გვაქვს და ერთმანეთთან ურთიერთობის ეს სიყვარულით კავშირი გვაქვს, აი ეს აი ნარი ამაში ძალიან დიდი დამსახურება გამინას. აი ძალიან კარგი იქნება ეთერში შესვლის წინ გავიარეთ ასე ვთქვათ რამოდენიმე ჟესტი ისეთი სიტყვების შესაბამის. აი ჩვენი მაყურებლისთვის რო უფრო კარგი და კარგად აღსაქმელი და თვალსაჩინო იყოს რომ გვასწავლოთ რამოდენიმე ელემენტარული აი თუნდაც გამარჯობა ან რაღაცა ისეთი. Ai să ne gândim la ce tvântan ertă, dar mă pune în scaime, ori să vă. Ești rău, utrat, ai rău, să hedau, rău, ar ia de mine, de camar, ce vă rău, utrat, tu că nahal timp sinat, le stau alep și rămâne, ce e sinon. Am să zic că doi prieteni, se tipi și ar fi rău, dar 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 და რო გაისაუბრები და როგორი თვალები აქვთ, იცით, როგორი ბედნიერები არიან და უნდა რომ ეს მოწყალება რაც გაიცი უკან დაგიბრუნოს, იმიტომ რომ აღარ უნდა ეს ჭირდებოდა მას, ეს ურთიერთობა ჭირდებოდა. ესეთ შემთხვევაში ხონია რომ ხო დროში ხوار არის. არა, ესეთ შემთხვევაში ხონია რომ საუბრობდი რუსთან. დიახ. რომელიც ნუ არ მიცნობდა, არ ვიცნობდი, გავიცანით ერთმანეთი და ამ დროს მოდის ადამიანი რომელიც ლოცვას ითხოვს და დავლოცე. Ну, ще лапарако, лапараки იცი? Ану, მისთვის მე ვიყავი ყრო. Ану, ყრუშოვე საუბრობდი, ხო? ყრუშოვე იმას არ იცოდომე საუბარის თუ ვიცოდი. Ану, მეტყვი თუ ვიყავ. ეს ხო ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერებაა, ესე იგი, ესეთი მაგარი ვარ ჟესტურენტში, რომ ესე ყრუებმა. შეთავაზე რომ ყრუ ვარ. დიახ, ერთი არის აი ჟესტურიენის ცოდნა, ვთქვათ, ხო? და მეორე არის კიდევ ამ ენაზე ღვთისმსახურების აღდგენა და თქვენ წირვას ატარებთ. ასეთი ადამიანებისთვის ინტაზარში რომელშიც მსახურობთ სამების ლავრის ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძარში. საინტერესო არის აი როგორ მოხდა, როგორ რამდენად რთული იყო ჟესტურენაზე წირვის ჩატარება და მე როგორც ვიცი ძველ ქართულად არ ტარდება, ანუ ჯერ ითარგმნა ტექსტი ახალ ქართულად და შემდეგ თქვა მოარგეთ ეს ჟესტურენას. ბატონო, აი მაყურებლის ეს გასაგები რო გახდეს, რომ არ ტარდება ძველ ქართულად, ისე არ გავიგოთ რომ თითქოს ახალი ქართულით ჟღერს ხმამაღლ, არა, ძველი ქართულით. ძველი ქართულით როგორც არის წირვა, ზუსტად ისეთი მიმდინარეობით არის წირვა. Უბრალოდ თარგმნის პერიოდში რომ მე რო დავდგე როგორც თარჯემანი და ვთქვა მშვიდობა ყოველთა, ან მერმე და მერმე ეს ისევ და ისევ, ხო? ისევ და ისევ უფლის ამართ ვილოცოთ. ეს მერმე და მერმე ისევ და ისევ რო არის, ხო, ეს ჟესტი ხო უნდა მოგვერგო მისთვის, არა? ეს უნდა გვეთარგმნა და აი ეს თანხედრა უნდა ყოფილიყო შინაარსობრივი. ანუ საუბარი არის ჟესტური ენის ახალ ქართულად, ახალ ქართულ მორგებაზე, წილო ჩოლობა ძველი ქართულით მიმდინარეობს, მაგრამ ჩვენ უკვე ის ნათარგმნი, რომელიც გვაქვს სიტყვები, რომელიც შეუთავსეთ, აი მაგრამ სიტყვების შეთავსება ეს კი არ ნიშნავს იმას, რომ ყველა სიტყვაც გქონდა. აი წარმოიდგინეთ, როგორი მნიშვნელოვანი და აუცილებელი სიტყვა მსახურებისას და ზოგადად ეკლესიური ცხოვრებისას მადლი. მადლი. არისო. არისო. აჰა. შეიქმნა ეს ჟესტი. ხო, შეიქმნა ეს თარჯიმნების დახმარებით, რა თქმა უნდა, საზოგადოების დახმარებით, ნუ ჯგუფი შეიქმნა და ამ ჯგუფმა ნუ მივედით ისე დასმამდე, რომ შეიძლება და ესეთი ჟესტი ყოფილიყო. ეს არის სიკეთე. დიახ. ეს არის სიკეთე. კეთილი. და აი წაღან მადლი რაც ახსენეთ, აი ის რო იმას გამარტავ ზუსტად რომ ის რო შევქმნით. ესო სიკეთე არის. ეს არის ნუგეშინის ცემა. ძალიან თბილი ჟესტები არის ნუგეშინის ცემა. ესე იგი, ამიტომ გავაკეთეთ მადლი. გასაგებია. დიახ, ანუ შეიქმნა ახალი ჟესტი. შეიქმნა ახალი. ალილუია ასევე არის ძალიან ის მნიშვნელოვანი ის. ო, იყო ესეთი შემთხვევის დროს და კი, ჩემო კარგო, ეს კარგი რომ გამახსენეთ, რომ იყო ესეთი შემთხვევა, როცა უცხოდნენ ჩამოსულმა ერთმა სასულ პირმა გვითხრა თუ როგორ აკეთებდნენ ისინი ალილუიას. Ну, რაღაც არ მოვიდა ჩვენ ხასიათში, არ მოვიდა რაღაც ესეთი რაღაცა იყო და ჩვენ ვთხარით, ჩვენ სხვანაირად ვაკეთებ. არ მოგწონს შე. აი ესე ვაკეთებ ალილუიას, ეს არის ალილუია. ой мира каргия როგორ რაღაცნაირად გავს ხო აი სიკეთე როგორც წარმოთქვამთ დი ალილუია და ну ესეც მათი წიაღიდან წამოსული არის თვითონ არისო ესეც და შეიქმნა ეს ჟესტი და ესე
შეიქმნა, ნუ შეიძლება ითქვას რამოდენიმე კი არა, საკმაოდ ისე წელი ისაგო ჩამოთვალა. ამინ როგორ არის? ამინ როგორ ითქვის? ამინ. ეს არის ჭეშმარიტად ნამდვილად, ეს არის ამინ. დამოწყობა. აი, ამინ. აი, უფალო შეგვიწყალენ ესეც გვითხარ. ეს არის, ხო, ეხლა ნახე, ეს არის ღმერთი. ღმერთი. თუ ზუსტ თარგმანს გავაკეთებ, მაშინ უფალო შეგვიწყალენ. ღმერთო შემიწყალე და უფალო შემიწყალე. ძალიან ლამაზია სხვადასხვას. აი, თავიდან ალბათ უფრო მეტად აქტიური იყო მრევლი, როგორც ხდება ხოლმე, როდესაც აი თქვენ ვლადე კურთხეთ და იმ პერიოდში. აი, ახლა რა ხდება, საინტერესოა, რამდენად აქტიურობით გამოირჩევიან და მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი ბავშვი დადის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მათ ჭირდებათ ეს. ქონდა ეს ბედნიერება. რასაც ეკლესია აძლევს. ადრე უფრო ქონდა ეს კომფორტი, თუ შეიძლება ითქვას, რომ ბავშვებთან მივდიოდით კიდევაც, მეთმა გაახაროს უკვე არქიმანდრიტი საბა, რომელიც გრიგოლ ხანძთელის ტაძრის წინამძღვარი იყო, ის უზრუნველყოფდა ბავშვების სკოლიდან ტაძრამდე მიყვანას. მე კიდე უზრუნველყოფდი იმას, რომ ამ ბავშვებთან ერთად ვიყავი სკოლიდან ერთობაში ტაძრამდე და ტაძარში უკვე როგორც თარჯიმანი ვდგებოდი და ამ ბავშვებს უხსნიდი წირვას და იზიარებოდნენ. ეს პანდემიის დაწყებამდე, ნუ პანდემიამ თავისი როლი იქონია მე რაღაცა და ეს დღეს უკვე ეს აღარ ხდება სამწუხაროდ, შეიძლება იყოს, იმიტომ რომ წლები გრძელდებოდა ეს და თითქმის ყველას ბავშვს ვიცნობდი, რა თქმა უნდა, ყველა იზრდებოდა ჩემ თვალწინ და ამიტომაც უფრო მარტივი იყო მათთან ურთიერთობა მე შემდგომში, როცა უკვე სკოლას ამთავრებდნენ, რაღაცა ეს ურთიერთობა გრძელდებოდა. Ну, дрес ეს არა გვაქვს, მაგრამ რაც შეეხება მრელს, აი, იცით, აი, რაც თავში ვთქვი, რომ მათ აქვთ სიმწირე, ინფორმაციის სიმწირე და სიახლის მიმართ აქვთ ტოლვა. რა თქმა უნდა, როგორც სიახლე, მაშინ უფრო მეტი ადამიანი მოდიოდა, მაგრამ ერთი რაღაცა, რაც ღვთის მადლითა და წყალობით მოგვეცა, ის არის ის, რომ მათ ჩემთან არ აქვს დისკომფორტი. აი, ურთიერთობაში, ну, თუნდაც ის რომელიღაცა სექტის წარმომადგენელი რომ მოდის, ის არაკომფორტულად არ გზნობს თავს. და რაღაც ეტაპზე იმასაც აღნიშნავს. აი, შენთან კარგია ურთიერთობა, ცალკე აღებული რაღაცა ისე და ამას რაღაც ცდილობა შევინარჩუნოს, იმიტომ რომ სხვა გარემო მათ არ აქვთ მეტი. აი, სხვა სასულიერო პირი რა ხა დღეს მივიდნენ ახსარება ჩააბარო ჟესტურად, რომ თუნდაც იმ სექტის წარმომადგენელს გავიშთეს სულ და მივიდეს, არ აქვს ალტერნატიული ადგილი და ამიტომ როგორც ერთი ვცდილობ რომ მათ ბუნებას და ხასიათს როგორმე მოვერგო. თუმცა ეს მარტო არ არის საკმარისი. ხო, იქ ვიღაცას დააინტერესა, ნახა და თქვა, რომ ეს რა არის, ერთი იგივე მეორდება, ნუ ახლა სიროა, ხო, ის ერთი იგივე შეიძლება ჩანს, მაგრამ ერთი იგივე არასდროს არ არის წირვა, ხო, ის ყოველთვის დანახლებული და ახალია. მაგრამ მისი განცდა ესეთი დარჩა, რომ ეს აქ არაფერი ახალი არ ხდება და ნუ წავიდა, დაინახა, წავიდა, მაგრამ შემდგომი ურთიერთობა მაინც გაგრძელდა, როგორც აი მართმანდებელისთან, როგორც მოწმე ადამიანთან, ვიღაცა გარდაეცვალა, ან ბავშვის მონათლომა უნდა, ან ჯვრის წერა უნდა ვიღაცას და ეს ურთიერთობა მაინც შენარჩუნდა და გაგრძელდა შემდგომ და ამიტომაც ის კონტინგენტი, რასაც მართმანდებელი ყრუ ქვია და მართმანდებელი რევლი ქვია, მათთან ურთიერთობა მაინც ხშირად მიწევს და მაქვს. არიან ისე, რომ ვინ სისტემატიურად დადის, შეიძლება ეს იყოს 25 კაცი, არის ისეთები, რომლებიც შეიძლება თვეში ერთხელ ან ორ თვეში ერთხელ მოვიდნენ, კიდევ ესეთები იყოს 50 ადამიანი და ისე არიან. აი, რა სიტყვებს ვამბობთ და რა ტექსტი აქვს გალობას? ამას თუ აკეთებთ თქვენ და ქვეითებული ადამიანებისთვის, რომ აი გალობის დროს რა სიტყვებს ვამბობთ? ეხლა როცა თარგმნით, ეხლა თარგმნის დროს რა თქმა უნდა, აქ ხელის მოძრაობა და თვითონ ის ჟესტის ხო სტრუქტურა ისეთია, რომ უნდა აგრძნობინო შენ, რომ აქ მიდის გალობა. აი ამ დროს მაგალითად წმიდაო მერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდაო, შეგიწყალენ ჩვენ. მიმიკას სახისას აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა. როგორ ამბობ შენ ამას? ახლა ამას თუ რაღაც ესეთ კაცრის სახით ამბობ, ხო? და თან ის ხო ეს სახე და გამომეტყველება ხო მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია. შენ არა გაგუფლება, რომ იქ რაღაცა გარეთა მოტანილი ან რისხანება ან რაღაცა განცდები მიიტანო ამ დროს და იქ სახეზე გეტყობოდეს, ხო? მოძღვარი, რომელიც სახით საკუთხევლის გენ დგას, იმენ შეიძლება კიდე რაღაცა იმას ქნას, რომ დაფაროს ეს ყველა, მაგრამ შენ უყურებ ამ ადამიანებს და თან ესენი როგორ არიან, თვალებიდან გულში იყურებიან პირდაპირ. ეს იმდენად გრძნობენ ადამიანს, რომ მე სულ ინტერესი, შეიძლება შენ მოერიდოს არ გითხას, მაგრამ ერთმანეთზე რა ჭირს? ხო, კარგად არის, მაგრამ რატო არის ესეთი მკაცრად, რატო გამოიყურება? ხო, ხანდახან არის, ნუ ადამიანური მდგომარეობა, მაგრამ ხო, ამიტომ აი ეს მდგომარეობა, რომ ისინი
გრძნობენ რომ შენ ზოგჯერ ანუ რაღაცა ლოცვას ამბობ გალობით. ზოგჯერ არის რომ ამ არ გალობდა რო გვერდს ამბობ ისე. Აი მასაც ჟესტიკულაციით ხვდები ანუ. Мама Георги, ай, самомолод კიდევ რა გეგმა გაქვთ სმენა დაქვეითებულ ადამიანებთან მიმართებით და კიდევ რა არის საჭირო სახელმწიფოს მხრიდან, საზოგადოების მხრიდან, ან ეკლესიის მხრიდან, რომ უფრო მეტი მივცეთ მათ და უფრო მეტი გაკეთდეს. იცით არის მადლობა რომ დღეს თქვენთან ერთად ვარ და აი უსმენდი 900-იან ლოცვას. ჩვენ გქონდა ის გარემო რომ ადრე იყო ჟესტურ ენაზე ლოცვები, დილას აღამოს ლოცვები იყო. Ახ თქვენ სტუდიაში ვარ და როარ თქვა არ შეიძლება რომ შეიძლება ის ძახტკეს ალბათ და ალბათ შესაძლებელია რომ ამ ადამიანს მიეცოთ საშუალება რომ დაინახონ თუნდაც ის რომ იმათ სიამოვნებ და შეიძლება შინარსობა ყველა ბოლომდე ვერ გაიგოს ამასაც მე დროთა განმავლობაში გამარტება ჭირდება და სწორედ ეს თქვენი კითხვის პასუხად იქნება რომ ძალიან კარგი იქნება საკვირაო სკოლა აი კარგი იქნება რომ იყოს საკვირაო სკოლა სადაც რაღაცა ტერმინები რომ თუნდაც ახალი შექმნილი ჟესტები ამას გვახსნა ჭირდება ამას საზოგადოებასთან მიტანა ჭირდება პირველ რიგში იმ ადამიანებთან იმ კონტინგენტთან ვინც მრევლია და ეკლესიაში შეიძლება დადის ამიტომ აი საკვირაო სკოლა სადაც მათ შეეძლებათ მოსვლა აი რუთა სამრევლო თქვა მოდი ესე დავარქვათ რაღაც მოსვლა შეეძლებათ რაღაცა ინფორმაციის გაცნობა სიახლის გაგება შეეძლებათ ესეთი გარემო მათი ძალიან კარგი იქნებოდა იცით შეიძლება ესეთი რამ პრობლემა წავაწყდეთ მათთან ხშირად არა ყველასთან, მაგრამ ჩვენ აი როგორც მაგალითად მე ვკითხულობ ლათინურად, მაგრამ არ ვიცი ინგლისური. ქართულს კითხულობს, მაგრამ არ ესმის კარგად ეს ქართული. ვერიაზრებს. ხო, ვერიაზრებს, კი ბატონო. ამიტომ ეხა მეკითხებიან, რომ აი რა საჭიროა მაგალითად რომ გადავთარგმნოთ, თუნდაც ეს დილის ლოცვა, რა საჭიროა ეს 900-იანი ლოცვა, მაგრამ აი ჟესტურად იყოს, ხო? იმიტომ რომ იქ ცოტა რთულია, რომ წაიკითხოს იმან და გაიგოს. და როცა ხელით ესაუბრები ხარია და იცის რა ზედ ესაუბრები. დიახ. ამიტომ შეიძლება ესეთი გასაგებია, რომელიც გაუადვილებს ამ ადამიანებს საზოგადოებაში ინტეგრაციას. ძალიან დიდი მადლობა მოგეწონა. და რომ მიმართოთ ბოლოს ეს მეოთხე კამერა არის თქვენი კამერა, мама გიორგი და რას ეტყოდით? თქვენს ბრევს და არა მხოლოდ თქვენს ბრევს ადამიანებს, რომლებსაც ჟესტური ენა ისმით. ქრისტემ გაკურთხოთ და მერთმა სულიწმინდის მადლი მოგცეთ ყველას. სიხარული და ბედნიერება გქონდეთ. მე მინდა რომ გითხრათ რომ მალე დაიწყება მარხვა დიდი და თქვენც რომ ნენე რომ მოემზადოთ მარხვისათვის. უფალი გფარავდეთ ყველას. ამინ. ძალიან დიდი მადლობა мама გიორგი საინტერესო საუბრისთვის. ღმერთმა შეგაძლებინოთ რომ ეს დიდი ღვაწლი ბოლომდე იტვირთოთ და შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს გადაცემის სტუმარი იყო სამების ლავრის ივერის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი გიორგი კალანტია.